მოგესალმებით მეგობრებო, ჩვენ ვართ TL Group და ეს კი TL Time-ია. ტრადიციულად ვიმყოფებით Drunk TED-ში. კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადავუხადოთ TED-ის ამ სივრცის დათმობისთვის. თქვენ კი აუცილებლად უნდა მოგბრძანდეთ და დააგემონოთ TED-ის საფირმო კაჭი და საფირმო ბარბეკიუს ნეკნეფი. ტრადიციულად დავიწყებთ პირველი რუბრიკით ახალი ავტომობილები. მიშ, დღეს რა უნდა გვაჩვენო? დღეს მინდა გესაუბროთ Ford Mondeo-ზე, იგივე Ford Fusion-ზე, რომლის წარმოებას ამერიკაში შეჩერდა 2020 წელს და შემდეგ ჩინეთში გამოვიდა 22 წლიდან განახლებული ვიზუალით. ეს მოდელი გამოდის 3 ტიპის ძრავზე, ეს არის 1.5 ტურბო ჰიბრიდი, 2.0 ტურბო ბენზინის ძრავზე და 2.0 ტურბო ჰიბრიდი. ვიზუალურად გამოიყურება ასე, ძალიან შეცვლილია, სიმართლე გითხრათ, ძალიან უხდება ეს ახალი ესე ვთქვათ კუზაო. თქვენ რა სიტყვით, აბა? ვიზუალზე ვიტყვი, რომ აი მართლა ახალი მოდელია. მაგრა იმუშავეს, კი. დიდი ნაბიჯია წინ გადადგმული და ძალიან გულდასაწყვეტია, რომ ამერიკამ აღარ გააგრძელა ამ მოდელის წარმოება, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, ისევ ბესტსელერი მოდელი ეყოლებოდა Ford-ს. დღემდე გამოდის ამ კუზაოზე არაფერი არ შეუძლიათ, როგორც მეც დავამატებ, ძალიან ლამაზი გამოვიდა. უცხო რაღაც ესეთი უცხო დიზაინი აქვს, ის სტანდარტული კლასიკური დიზაინი არ აქვს, სრულიად შეცვლილია. მით უმეტეს შიდა ინტერიერში შევხედავ, ძალიან დიდი ნახტომი, აი ძალიან. ისე Ford-ი ძალიან უცნაურია, რა ძლივს ლამაზი მანქანა გამოუშვეს, მაგრამ აღარ გააგრძელის წარმოება. კონკურენტი შეიძლება ლამაზი და გაამართლა თან, ანუ თემაც ისე რომ გაამართლა, ძალიან დიდი გაყიდვები ჰქონდათ და ისე კონკურენტებზე თუ ვიტყვით, ალბათ Honda Accord და ნომერ პირველი Camry იქნება. თუმცა ჩემი აზრით ძალიან დიდ კონკურენციას გაუწევდა როგორც წინა მოდელებში. Malibu შეგვიძლია ვახსენოთ, თუმცა Malibu ამათთან მაინც ერთი თავი დაბლად მაინც ბიუჯეტურია, ხო, მაინც ბიუჯეტურია და თითქოს აკლია აქამდე მოსასვლელი. არა, ეს მანქანა ნამდვილად უნდა გაეგრძელებინათ რა. ასების მხრივ როგორ არის თქვა თავის კონკურენტებთან? დაბალი კომპლექტაცია იწყება 27.000-დან, ხოლო უმაღლესი არის 32.000-ად. საკმაოდ ნორმალური ფასები არის, თქვა იგივე Camry-ს თუ ავიღებთ და Accord-ს, იქ დაბალი კომპლექტაცია უკვე $30,000-დან იწყება და ადის მათ ფასებითაც გაუწევდა კონკურენციას. ფასებითაც, კი, ფასებითაც ვიზუალით, ანუ ბევრად მეტი განსხვავებული მანქანაა. ძალიან თანამედროვე შტრიხები აქვს, გარე ვიზუალშიც და შიდა. ანუ თანხლებით იმაზე, რომ გაეგზელებინა სიტყვაზე ამერიკას ამის წარმოება, მე მგონი არაფერს არ დაკარგავდა და პირიქით, ანუ Fusion-ის ანუ დიდ მოგებას. ანუ წარმოებიდან ამოღების მიზეზს ვერ მიხვდი, იმიტომ რომ გაყიდვები Ford-ს ჰქონდა შესანიშნავი Fusion-ზე. დღემდე დიდი კონკურენცია გაუწია იგივე Camry-ს და Accord-ს ამერიკაში და უცებ გააქრო მოდელი მით უმეტეს ესეთი მოდელი რო გამოეშვათ ახლა ამერიკისთვის. რავი, არ ვიცი, კონკურენტი ვინ ყავს, ანუ აი მოდი ტექნიკურ მახასიათებლებს ყველამ კარგად ვიცით, რომ ახლა Camry და Accord-ი ამას სამჯერ მოინელებს, მაგრამ მოდი ვიზუალით ვიმსჯელოთ. ახლა ამერიკელები მანქანას დიდხანს მაინც არ იჩერებენ, ნუ ვიზუალი გადამწყვეტი გაყიდვებში, ბოდიში, ხიზან გადამწყვეტი გაყიდვებში არის პირველი პატრონი, ასე ვთქვათ, პირველი მეპატრონე და ის ასაზღვრავს გაყიდვას. თქვა ცხოვრობთ ამერიკაში და ვართ პირველი მეპატრონე რა, ნუ Ford-ი ხა მაინც ამერიკის ბაზარზე აკეთებს თლიან გახლას და ეხლა წარმოიდგინეთ ვინ უნდა იყოს ამ ვიზუალის მანქანის იაფად არის უფრო ვიდრე კონკურენტის და წავედი ვიყიდე. აი $32,000 ღირს მაქსიმალური კომპლექტაცია, $32,000 რომელი ამას და სულ არ მაინტერესებს სიტყვაზე 300,000 გაივლის თუ არა ეს მანქანა. და მაინც უნდა მოგივა ნაჭერზე მისი კონკურენტი და აწყობის ხარისხი სხვა არის, კომფორტი სხვა აქვს და ხმის იზოლაცია ზუსტად ეგ უნდა მეთქვა კონკურენტებთან შედარებით, საკმაოდ კარგი ხმის იზოლაცია აქვს. იმედია შეუნარჩუნდეს. ანუ წინა გადაცემაშიც ვისაუბრე, რომ აი ქარი რო შემოდის Camry-ში და რაღაც ხმის იზოლაციაზე იმაზე ვისაუბრეთ, საკმაოდ კარგი ხმის იზოლაცია აქვს. ასე რომ ძალიან გვაოცებენ ხანდახან ეს წარმოებლები. უცნაური გადაწყვეტილება იყო, უცნაური რა, ეხლა ბოსვაჩოს ბოლოს ბევრი ტესტავს ამას. ჰიბრიდთან ტურბო ძრავის ჩასვა. წინა თაობებში ხა ვიცით რომ ატმოსფერული ძრავი იყო და აქ უკვე 2-დან 2. კოლოფზე არ გვითქვამს, ტრადიციული ვარიატორი უყენია, რაც წინა მოდელებს ეყენა რა. შვენია. საქართველოს ყველა ვიცით ეგ ვარიატორი თუ რამე დაჭირდა გააკეთებს. ერთი ეს 1.5 ჩინური ძრავი რო ყველა მანქანაში ტენია. ამ ძრავის არ ვიცი ახლა მართლა ვერ ვიტყვი რომ ერთი და იგივე ძრავია თუ არა, მაგრამ
ჩინელებს აქვთ 1 და 5 ტურბოძრავი, რომელიც არ არსებობს მოდელი ჩინური, ევროპული, კორეული, ყველა მანქანაში ტენდი. მაგალითად, არის კორეული კი არა და ჩინური Kia Sportage Hyundai Tucson. 1 და 5 ტურბო იქაც ჩატენილი აქვს ჩინელებს. თავისი ძრავი რა. ანუ ერთი მოტორი აქვს, რათა ამოყობენ თუ რა, ყველგან მაგას დავი. მეტი არ აქვს. სხვათა შორის ეგ ძრავი ბოდიში და შეგვაწყვეტინე, აი დიდი ზომის ჯიპები რო არის ჩინურები, ლიცხრა და ასეთი მოდელებში დგას 1 და 5 და საკმაოდ კარგად ეწევა. მეთი პირადად ვატარე ეგ მანქანას, საკმაოდ კარგად ეწევა, მიუხედავად კუბატურისა. ყველაფერში ხوار ჩეტენდნენ ტყუილად. უბრალოდ ჩვენ არ ვიცით რამდენად ერთი და იგივე ძრავია მოხარებელი ჩვენი მაყურებელი ბოდიში შეცდომაში არ შევიყვანოთ. კუბატურა შეიძლება ერთ-ერთი იყოს, მაგრამ ძრავი სხვა წარმოების. ხო, მაგრამ ფაქტია, რომ ნებისმიერი ევროპელი შევა იმაში, ჩინეთში თუ კორეელი შევა, ყველას აქვს ეს ჩინური 1 და 5 ჩატენილი. Fusion-ის არ მომწონს კიდე რა, 13-დან ეს ახალი კუზავი რაც გამოვიდა. შემდეგი მოდელები, ხო, რაღაცა 2-3 წლის მერე მხოლოდ რესტები გამოდიოდა და კუზავს არ ცვლიდნენ რა. აი, რაღაცა უკან იმას კანჩებს ცვლიდნენ და ხო, როცა მისი კონკურენტები საერთო სხვა ხრივ იყვნენ მიმართულნი, კი, მალმანე შეცვალეს კუზავს და აქაც იგივეს რომ მიემართა ჩემი აზრით უფრო გაყიდვადი იქნებოდა, რომ გაიუმჯობესებინათ ვიზუალი და საკეთებს რეალურად. კუზავს შეცვლა ეზარება. აი მე Honda-ს გულისხმობ უფრო ბევრად მაგარი ვიზუალი გამოვიდათ, შემდეგი და დიზაინი ძალიან ლამაზი არის ზოგადად. ყოველ შემთხვევაში იმ აზრში გეთანხმები, რომ ეს ძარა Fusion-ის რო ამერიკაში დღესაც იყიდებოდეს, ბევრად მეტი შეკვეთა გვექნებოდა ამ ავტომობილზე, დარწმუნებული ვარ, ვიდრე იგივე Camry-ზე. აუცილებლად. ჩვენს ეგრე ვფიქრობთ. და ეგრეც იქნებოდა რეალურად. მოგჩით, უხაროდ შეწყვიტეს. რუბრიკაში პრობლემები ავტოსფეროში დღეს მე მინდა გესაუბროთ ერთ-ერთ გავრცელებულ პრობლემაზე, მომსახურების სააგენტოს მუშაობის სპეციფიკა. და რას გულისხმობ? მაგალითად, რუსთავში მომსახურების სააგენტო მუშაობს სხვანაირად და გორში მუშაობს სხვანაირად, ქუთაისში სხვანაირად და ეს ძალიან დიდ პრობლემას უქმნის მომხმარებლებს, მათ შორის კომპანიებსაც. მაგალითისთვის ჩვენმა გორელმა დამკვეთმა, რომელიც ჩავიდა გორში, მოთხოვეს რაღაცათომ ფერადი ორიგინალი კონუს 13, რომელიც არასდროს არ მოუთხოვია მაგალითად რუსთავის მომსახურების სააგენტოს. იგივე პრობლემები გვაქვს ქუთაისში. რაღაცათომ ქუთაისის მომსახურების სააგენტო ითხოვს საჭის გადატანის, უпроსტად არ გადატანის დამადასტურებელ საბუთს, რომელიც ძალიან უცნაურია და ეს პრობლემები გრძელდება და ძალიან არასასიამოვნოა დამკვეთისთვისაც და შემდეგ კომპანიებისთვისაც. ჩემ დამკვეთსაც ჰქონდა იგივე პრობლემა ქუთაისში მოთხოვეს საჭე ხო არ არის გადატანილი მისი საბუთით. მაფია რა ერთი სიტყვით და შემთხვევაში უცნაურია მაყურებელს მინდა რაღაცა უცნაურობაა, მაგრამ ერთი სისტემით უნდა მუშაობდეს ეს მომსახურების სააგენტო და აღმოჩნდება ხოლმე რომ სხვადასხვა ქალაქებში სხვადასხვა რეალურად ერთი საერთო მონაცემთა ბაზა აქვს რეალურად. ხო, მაგრამ რაღაც არ ვიცი სხვა წესები და კანონები. ნახეთ ბიჭებო, არ ვიცი ოპერატორზეა დამოკიდებული, რომელიც ძალიან არ მინდა ეგრე იყოს, ოპერატორი არ უნდა წვითავდეს, უნდა წვითავდეს სისტემა. თუ მაგალითად რუსთავი გიმბაჟებს მანქანას არაორიგინალი კონუს 13-ით აზიურ მანქანაზე, რატო არ უნდა ამბაჟებდეს ქუთაისი, ან ბათუმი? კი, ნამდვილად ეგრეა. არის მომსახურების სააგენტო არის ერთიანი სისტემა მთელ საქართველოში და უნდა იყოს ერთი და იგივე საბუთის მოთხოვნა. რუსთავი მუშაობს გამართულად ყოველგვარი ხარვეზების გარეშე, მაგრამ პრობლემები გვაქვს ქუთაისში, ბათუმში, ყველგან აბსოლუტურად ყველგან. და კახეთში სხვადასხვა. მიშას ისტორიას განვავრცობ, მინდა ხაზი გაუსვა, რომ კონკრეტულ მანქანას დავასახელებთ. მაგალითად, თბილისშიც ითხოვენ საჭის გადატანის საბუთს, მაგრამ ეს არის ძირითადად Jaguar Land Rover-ზე ბრიტანული წარმოების თუ არის, მხოლოდ მაგ შემთხვევაში. საქმე ეხებოდა Infiniti Q40 კორეიდან ჩამოყვანილს, რომელიც ამერიკული წარმოებაა, იაპონურიც არ არის. და რომელსაც რუსთავში უამრავი ყავს განვაჟებული, არავის არ მოუთხოვია საჭის გადატანის საბუთი და ქუთაისში ალბათ ერთი მანქანა არ გავა, რომ ეგ საბუთი არ მოითხოვოთ. თუ ერთიანი სისტემაა, რატო არ ითხოვ რუსთავში და მინიმუმ ტრეინინგებს ხო გადიან ერთად ეს ოპერატორები ან რაღაც ან მინიმუმ ხო უნდა დარეკო იკითხო იქეთ რუსთავში. ან ამ სფეროში რომ მუშაობ, ნუ გარკვეული მაინც უნდა იყოს, რომ სიტყვა ჩინეთში ვიცით, რომ მარჯვნივაა საჭე,
კორეაში უნდა იცოდეს ოპერატორმა რომ არის მარცხენა საჭიანი მანქანები. არა, შეუძლიათ გადაამოწმონ, მაგრამ რაღაცა თანხებს რო ითხოვენ და რაღაცა ბაზარულად შეუძლიათ გადამოწმონ. ძალიან უხერხულობაში ვარდება კომპანია, იმიტომ რომ მომხმარებელი მე ჩვენსკენ იშვერს ხელს რომ რაღაცა ჩვენ არ ვიცოდით. ვიზუალურადაც შეგიძლიათ ნახოთ, როგორი ნაწყენი და აგრესიული იყო ჩვენს მიმართ, რომ თქვენ არ გამომატანეთ საბუთიო ამ დროს არავის არასდროს არ მოუთხოვია ორიგინალი კონუსამენტი უსთავში. ძალიან უცნაურია და იმედი მაქვს რომ რაღაცა დაიხვეწება, თვითონ მომხმარებლებისგანაც უნდა იყოს რაღაცა შეწუხების მომენტი და მაგალითის მოყვანა რომ რუსთავში პრობლემა არ არის, რატო არის თქვენთან. იმედია გემის კაპიტნის მართვის მოწმობას არ მოგთხოვენ. რაღაც ეგეთ სასაუბრებს არ მოითხოვენ ბატონო. ბათუმს აქვს ესეთი საინტერესო რაღაცა. კორეიდან როდესაც მოდის საბუთი, პირველი ერთი ვიტყვი იმას, ჩვენ მაყურებელს ვეტყვი რომ მაგალითად ამერიკიდან როდესაც მოდის ორიგინალი საბუთები, იგზავნება ფოსტით, კორეიდანაც და აზიის ქვეყნებიდანაც, ან კორეიდანაც და ჩინეთიდანაც ასევე ფოსტით იგზავნება საბუთები, მაგრამ აზიის ქვეყნებს აქვთ ესე ვთქვათ ბაზა, ანუ კომპიუტერული ბაზა და არა ესე ფურცლებად დაყოფილი, ესე რომ ვთქვათ. როდესაც მანქანა რეექსპორტზე გადის, უბრალოდ თითის ერთი ხელით დაჭერით, ამოდის ქსეროქსი და იქაც აზიის ქვეყნებიდანაც მოდის ქსეროქსი და არა ორიგინალი საბუთი. კი. ზოგს აქვს წითელი ბეჭედი, ან ქსეროქს და არა ორიგინალი სველი ბეჭედი, არცეც არა აქვს. ზოგს აქვს შავთეთრი. შავთეთრი იმ შემთხვევაში აქვს ძირითადად თუ მანქანა არის გატოტალებული, ან ნაავარიები თუ იყო და ნაავარიები გაიყიდა, გავიდა რეექსპორტზე, მაგრამ შავთეთრი. ბათუმი არ აფორმებს შავთეთრ საბუთებს. ძალიან უცნაურია. როცა რუსთავს საერთოდ ანუ ერთი კითხვაც არ პრობლემა არ ქონდა. არა, შეხედავს ჩვეულებრივად გამოსულობა ფერადია თუ ბათუმიდან უამრავი ზარი მოდის, რომ აი შავთეთრია საბუთი და არ მიფორმებენ და ნუ ეხლა ასე თუ ისე გადარეკვებით ასე ვთქვათ გვარდება ეს პრობლემა, მაგრამ რამდენიმე წლის წინ უფრო მძაფრად იყო და ერთ-ერთ მომხმარებელს უბრალოდ უთხარი რომ ძალიან გთხოვ ჩამოდი რუსთავში და გააფორმე თქო ბათუმში რო წარმოიდგინე როგორი უხერხულია კაცი ბათუმში ხელაგზადული ჩამოვიდა და ხელაგზადული ჩავიდეს უკანერე ნუ მოგვიწია აი იმიტომ რომ არ უფორმე წეგან რაც თქვილაშა გადარეკვებიც ძალიან უხერხულია აი რა ვიცი არ უნდა ხდებოდეს ჩამოვიდა საბოლოოდ ეს პიროვნება რუსთავში და ერთი კითხვის გარეშეც იგივე საბუთებით გააფორმა ავტომობილი აი ეს არის ძალიან რა ვიცი იმედი გვაქვს რომ მალევე გამოსწორდება ეს საკითხი თვითონ მომხმარებლებმა აი კიდე ვიმეორებ რომ უნდა დააყენონ ეს საკითხი რა არ შეიძლება ესე გაგრძელება ასევე პრობლემა არის ჩინეთის კუთხით ეს უკვე რუსთავშიდაც არის პრობლემა და რატო სანამ მომსახურების სააგენტო შეისწავლის ამა თუ იმ ქვეყნის სპეციფიკას არის ხარვისი რა მე შეისწავლიან ხოლმე და მე ეშვება მაგრამ ამ ეტაპზე ახლა ეს პრობლემა არის მაგალითად ჩინურ ავტომობილებზე ითხოვენ ორიგინალ საბუთებს ამ დროს ჩინურ ავტომობილებს ორიგინალი საბუთები აქვს მხოლოდ მაშინ თუ მანქანა არის ახალი როცა მანქანა მეორადი არის მხოლოდ ქსეროქსი და ძალიან ბევრი მომხმარებელს შეექმნა პრობლემები რადგან ქსერო ასლით არ უნბაჟებენ ავტომობილს ამ დროს როცა აზიის ქვეყნებში მეორად ავტომობილებზე უკვე ორიგინალი სველი ბეჭდით დარტყმული საბუთები არ მოქმედებს ხო არ არსებობს არის ბაზაში შეტანილი კომპიუტერულ ბაზაში და იმას რეექსპორტზე გასვლის შემდეგ უბრალოდ ამობეჭდავენ და მორჩა ძალიან ცუდია და იმედია მალე დაალაგდება ეს თემა ხო აქ ყველაზე დიდი პრობლემა შოთა რაც შენ თქვი ეს არის რომ როდესაც ერთიანი სისტემა მომსახურების სააგენტო, როდესაც არის ერთი უწყება, ხო? და ამ დროს როცა ხედავ რომ რუსთავი ყოველგვარი ხარვეზების გარეშე ყველანაირი ზედმეტი საბუთის გარეშე კარგად მუშაობს და ამ დროს ჩვენ მომხმარებლებს და არა მარტო ჩვენ მომხმარებლებს სხვებსაც ექნებათ პრობლემა რეგიონებში, ნუ გასაწყვეტია რატო? მან ეჭვი მიჩნდება რომ ან ქუთაისის ან ბათუმის სტაფი ეგრეთ წოდებული ცუდად არის გადამზადებული. ან არ ვიცი ხა არ მგონია რომ კონკრეტული ოპერატორი თვითნებურად იღებდეს მაგის გადაწყვეტილებას. როგორც არის გადამზადებული და ცოდნა როგორც არის მიღებული ალბათ ისია. მანდაც კომუნიკაციის პრობლემაა სავარაუდოდ, იმიტომ რომ თავარი ვიცით რომ რუსთავია და რუსთავიდან ხდება გადამზადება და არ ვიცი კადრებს აქვს კომუნიკაციის პრობლემა სავარაუდოდ. ერთი შემთხვევა იყო, უფრო გადამზადების პრობლემა. ერთი შემთხვევა იყო, თვითონ მომხმარებელმა მომიყვა, ჩინურ ავტომობილს ეხებოდა, როდესაც ჩამოიყვანა, ანუ ყველანაირი საბუთები მიეწოდა ამ პიროვნებას და ბათუმში არ უბაჟებენ ამ ავტომობილს, ითხოვენ ორიგინალ საბუთებს, არა ქსეროასლს და ამ ადამიანმა ცდილობიან კულტურად თხოვა რომ
აი ერთი ზარი გააკეთეთ რუსთავში. ეს საბუთები თუ არის სწორი. დარეკეს და შემდეგ განუბაში. ანუ იკითხეს რუსთავთან. ხო. მაგას ვიძახი, ანუ სტაფებს შორის, იქ მომუშავე თანამშრომლებს შორის რაღაცა დეფიციტია ინფორმაციის დეფიციტია და მან გვაქვს პრობლემა და ძალიან ბევრი ხალხი წვალობს და აი სასწრაფოდ გამოსასწორებელია ეს პრობლემა. დგან აუცილებლად უსაშველო რიგში და მე რეგიო უწევთ გამოდის რომ ვერაბაჯენ თვითონ ის ხალხი ისტრესება, მე აქეთ კომპანიისკენ იშვერს ხელს, უხერხულობა რაღაცა ის სიტყვიერი ცოტა ხმის აწევაც ხდება რაღაცა და ვერ გაერკვა ეს ხალხი საბოლოო ჯამში და რეალურად პრობლემა არის მომსახურების სააგენტოში. მომსახურების სააგენტოს აქვს პრობლემა, იმიტომ რომ უნდა გადაამზადოს ყველა კადრი მთელი საქართველოს მასშტაბით, ისევე როგორც თბილისშია და უნდა ითხოვდნენ ერთი და იგივე საბუთებს. თუ რუსთავში ითხოვენ კონკრეტულად რაღაც საბუთებს, ყველგან ქუთაისი, ბათუმი, კახეთი, ყველგან უნდა ითხოვდნენ ერთი და იგივე საბუთებს. არ შეიძლება ესე სხვადასხვაგან მისვლით სხვადასხვა საბუთების მოთხოვნა. ეს არის პრობლემა. ბიჭებო, იმედი მაქვს რომ მალე დაალაგდება ეს თემა, უნდა იაქტიუროს თვითონ მომხმარებელმაც, იმიტომ რომ ძალიან დიდი როლი აქვს და მაგ შემთხვევაში დარწმუნებული ვარ ძალიან ადვილად გამოსწორებად. იმედი გვაქვს რომ ჩვენ ვიდეოსაც უყურებს რომელიმე მთავრობის წევრი თანამშრომელი ხელმძღვანელი და გაითვალისწინებს ჩვენ თხოვნას და არა მარტო ჩვენ თხოვნას, იმიტომ რომ უამრავი ადამიანია ამისგან გაწვალებული და როგორც რუსთავის მომსახურების სააგენტო მუშაობს, ისეთივე ფორმატით დაიწყებს მთელი საქართველოს. თუ ისე პატარა პრობლემაა ესე თქვა. საკმაოდ დიდი პრობლემაა. ქუთაისში მთხოვენ საჭის გადატანის საბუთს და ზემოდან 50 ლარი ღირს და რუსთავში ამ დროს საერთოდ არ გეკითხებიან გადატანილია თუ არა, კითხვის დონეზეც არ გეკითხებიან. შავთეთრ საბუთს ბათუმში არ მიფორმებენ და თბილისში საერთოდ არ გეკითხებიან. ძალიან დიდი აცდენაა მოკლედ აი ჩინეთის მანქანებზე საერთოდ სასწაული ხდება რა. არა და ეხლა ვიცით რომ აზიიდან ეხლა მithumetes კორეის ბაზარი ძალიან აითვისა საქართველოს და რამოდენიმე კომპანიაა რომელსაც მოგყავს და ძალიან დატვირთული ვართ ამ ხრივ, ამიტომ სასწრაფოდ მისახედია ეგ თემა. ერთ შემთხვევას გავიხსენებ, ძალიან სასაცილო არის, მოყვები. ერთ-ერთ ჩვენს მომხმარებელს გადახდა, ეს უკვე რუსთავში მომსახურების სააგენტოში. როგორც უკვე გითხარით, ეს მოდის ქსეროასლით და კორეიდან ჩამოგვივიდა ეს საბუთები პოსტით არის. ჩვეულებრივი ქსეროასლი გინ საქართველოში ამოგიბეჭდა, გინ კორეაში. უბრალოდ ცოტათი იყო უხარისხო ქსეროასლი, ჩარჩო ქონდა ეს გარედან და ანუ აუთხზე როცა იყო დაბეჭილი, ცოტა შიგნით იყო შეწეული. და შეხვდა გოგონა ოპერატორი რუსთავში, რომელიც ეუბნება, რომ ესო არის ქსეროასლი. მე გამასაუბრა ამ ჩვენმა მომხმარებელმა, მეთქი აუხსენე, რომ ქსეროასლი მოდის კორეიდან. კორეიდან კი არა, აზიის ქვეყნებიდან მოდის ქსეროასლი. და უკვე ძალიან დიდი ხანია ქსეროასლით ვაფორმებთ ავტომობილს და ეს სიახლე თქვენთვის არ არის. მე ამ გოგონა მიკითხა და გაცა ესეთი პასუხი. კი ბატონო, ქსეროასლით მოდის, მაგრამ იქედან გამოგზავნილი ქსეროასლით უნდა იყოს. ანუ ამაზე გამეცინე ხა. მე საქართველოში ამობეჭდა თუ კორეიდან გამოგზავნილი ქსეროასლი, რა მნიშვნელობაა? ხელახლა დაკოპირებული იყო. არა და მართლა იქიდან გამოგზავნილი იყო და ბოლოს უკვე ანუ უთხარი რომ მეთქი, ქალბატონო, მართლა იქიდანაა გამოგზავნილი, კორეიდანაა გამოგზავნილი ეს ქსეროასლი. არა, ფორმატიო მაშინ რომ გაასწორეთო და გაგეცინება კაც, მაგრამ პრობლემაა რა. კი, იმიტომ რომ ეს მომხმარებელი ძალიან გაღიზიან და დილიდან რიგში იყო და ბოლოს იყო 6-ის ნახევარი რომ მომწერა რომ გავაფორმე ავტომობილიო დილიდან მისულზე, გაწვალდა ადამიანი და ორჯერ გაუგზავნეთ ოფისიდან ამობეჭდილი ქსეროასლი. თავიდან ფერადი ვერსია. დიდი პრობლემა იმიტომ რომ ეს ყველაფერი დიდი ხანია ხდება და დღემდე გრძელდება და ეს თქამდე უნდა დაფიქსირებულიყო კიდევაც და რამე უნდა ეღონათ ამის გამოსასწორებლად. თუ არ დაფიქსირებულა კიდე ჩვენ ვაფიქსირებთ და ძალიან გთხოვთ ვინც ამ ყველაფერს კურირებს. მიაქციეთ ყურადღება. ბატონო, მოკლედ ამ რუბრიკაში კიდევ ერთი საჭირო ბოროტო თემა ამოვწიეთ და იმედი გვაქვს რომ მოგვარდება ეს თემაც. მაყურებელს კი ვთხოვ თუ რამე პრობლემა აწუხებთ ავტოიმპორტის სფეროში, ძალიან გთხოვთ გაგვიზიარეთ, დაგვიკომენტარეთ და გამოგვიწერეთ. კი, აუცილებლად გამოგვიწერეთ და შემდეგ ვიდეოში თქვენს მიერ მოწოდებულ პრობლემაზეც ვისაუბრებთ. და ჩემი საყვარელი რუბრიკის დროც დადგა ხრიკები ავტოიმპორტში. დღეს მინდა ბიჭებო მოგიყვეთ, ეს არ ვიცი, ხრიკი არის თუ უფრო ტკივნეული თემა ჩვენთვის და ზოგადად ქართველი დილერებისთვის. მე ვგულისხმობ ბანერებს და პოსტებს სოციმედიაში, Facebook-ზე, Instagram-ზე, TikTok-ზე, სადაც გაპრიალებული, გალამაზებული ავტომობილი
დევს და ამ ავტომობილს ჩამოგიყვანთ ამერიკიდან ამა და ამ ფასში და აწერია ფასი, რომელიც შეიძლება ჩამოიყვანო ადგილზე როღის. ადგილზე როღის, ან აი შუაში გადახსნილი მანქანა რო ჩამოყავს და ამ დროს სურათში ხედავ გაყრიალებულ მანქანას. ანუ მაყურებლისთვის მინდა ავხსნა ეს ძალიან ბევრი ცდება. კი, ზოგი მიხვდება რომ ეს არის დაზიანებით ავტომობილის ფასი, მაგრამ ზოგი ამას ვერ ხვდება და გონია რომ სურათში როგორი მაგარიც არის, ისეთი ჩამოგვიდა. მაგალითად, ერთი ესეთი შემთხვევა მქონდა, ჩვენს მომხმარებელს გამოვწერეთ X5, რომელიც 2015 წლის X5 ხალხს გაუსმევ მინიმალური დაზიანებით, რომელიც საქართველოსამდე ამ ადამიანს დაუჯდა 9 და რაღაც. და რამდენიმე დღეში ჯერ ჩატვირთულიც არ არის მანქანა, ეს ადამიანი მიგზავნის ერთ-ერთი კომპანიის სურათს, სადაც არის ეს X5 2015 წლის აწერია, X5 არის ულამაზესი შალფერში რაღაცა გაპრიალებული, ანუ ხელოვნური ინტელექტის სურათი მანქანიდან ჩამოტვირთული რა, გელაპარაკება და აწერია $6,500 საქართველოსამდე. და ანუ ამ ადამიანს უხსნიდი რომ მეთქი ესეც ვერ ჩამოიყვან $6,500. ეს არის დაზიანებული მანქანის ფასი. აი რა ცუდია რომ ახსნა დაჭირდა. ანუ ამ დონეზე манипуლირებენ ხალხს. დაზიანებული ნახევარი მანქანის ფასი. ნახევარი მანქანის ფასი. ერთი მინდა აღვნიშნო, აი პირველად დაფიქსირდა ერთ-ერთი კომპანიის რეკლამაში. კი, მახსოვს. თავიდან იწყებს ქალბატონი სტანდარტულად და მე აჩერებენ და მოდით თქვათ როგორც არისო და ძალიან ზუსტად ხსნის, რომ მაგალითად $7,000-ში შეგიძლიათ ჩამოიყვანოთ დაჭმუჭნული Porsche ან დაუზიანებელი CHR სიტყვაც. და ეს იყო უძლიერესი რეკლამა. ძალიან სწორი, მართალი და თავსმოხვეული არც ერთი შტრიხი არ ქონდა. ბევრი კომპანია და ძალიან დაუაფასე ეს კომპანია სხვათა შორის. ბევრი ავტოიმპორტიორი კომპანია თავაზობს რეალურ და აზროვნებიან რეკლამებს. ანუ манипуლირების დონე უნდა იყოს მინიმალური. კი, და უნდა შეთავაზო რეალობა, მაგრამ აი რატომღაც ქართველები ვართ ეგეთები რომ აი გვიყვარს რო გვატყუებენ რა. ხო, ვიტყულებს თავს. თავს გვიყვარს ეს ტყუილი. მე მქონდა შემთხვევა, უბრალოდ მეჩქარებოდა და რაღაცაში $700 გადაახტევინეს და ვერც აუხსნეს. რა რისი იყო ის, მაგრამ არა უშავსო, აი ისეთ кайფაში მოვიგე რომ იმათი იყოსო რა, $700-ო და ცოტა უხერხულია ეგეთი რაღაცა. არც ხეზე იკრიფება და თანხას რო იხთი, უნდა იცოდე რაში რას. 700 სიკით რამდენი მოუგეს კი. 700 სიკით. მოსახურების საკომისიო არ გვაქვს რა, უფასად გემსახურებითო. გზაზე რაღაცა 1-2 კაპიკს დავამატებთო და კაცმა არ იცის. გადარიცხვის საკომისიო და ყველაფერი. მოკლედ ლაშა ძალიან დიდი манипуლირებები მინდა. ეხლა მინდა განვავრცო მაყურებლისთვის, რატო არის ხრიგზე მეტად უფრო მტკივნეული. იმიტომ რომ ქართველი დილერები, ვისაც ჩამოყავს ავტომობილები, აკეთებენ, წვალობენ, ელოდებიან 3 თვე, შემდეგ კიდე გაკეთებას 1 თვე თუ ეყო ხო კაი, თუ არა და შეიძლება განბაჟებასაც მოუწიოს, წვალობენ, უჯდებათ რაღაცა თანხა და ანთავსებენ განცხადებას My Auto-ზე, სოცმედიაში და ყიდიან რაღაც მანქანას, ვთქვათ $10,000 რა, რაც დაუჯდათ, არ ვიცი ხა რამდენი მარჟა იქნება, ვინმე არ გამოგვეკიდოს კომენტარებში, ზოგი ბევრს უგებს, ზოგი ნაკლებს, მაგრამ ნუ ეს ყველას არ ეხება. და ამ დროს ყიდველი ხარ. ანუ გაინტერესებს ეს კონკრეტული მანქანა, მაგალითად ავიღოთ Jeep Wrangler, რა. გაინტერესებს Wrangler, უყურებ My Auto-ზე ღირს 10. და უცებ ხდება რომელიღაცა კომპანიის პოსტი, რომ ჩვენ ამ მანქანას 5-ად ჩამოგიყვანთ და იგივენაირი გაპრიალებული მანქანის სურათი. აი რამდენი ტყუდებათ, იცით? ბევრი, ძალიან ბევრი. მე გირეკავს უკან, რომ აი ნახეთ მე ამდენი დამიჯინეთ და აგერ ეს იყიდება და ერთ-ერთმა თქვა, იწევს მე ბოდიში გიწევს ის, რომ გადმოაგზავნინო ვინკოდი, აჩვენო რა მანქანა დევს. კი. ერთ-ერთმა თქვა, რომ ერთი პიროვნებაო, მე მეჩხუბაო რა. 1000 რატო ყიდიო? მაგალითად თუ ამბობ. 1000 რატო ყიდიო, როცა აიო კომპანიას შეხედო, 5-ად შეუძლია იგივენაირი ჩამოყვანაო და ამით უფუჭებთ ქართველ დილერებს საქმეს. და ყველაზე ცუდი რა არის, იცი? აი, ერთ დავამატებ რა ბოდიში. ყველაზე ცუდი არის ის რეკლამა, აი როგორ მეზიზღება რა და თუ აი ყველა კომპანიას არა, მაგრამ აკეთებენ, აი ყველაზე მეტად მეზიზღება. რატო უნდა იყიდო მანქანა საქართველოში, როცა შეგიძლია 30%-ით უფრო იაფად ჩამოიყვანო? ჩამოიყვან,
იწვალებ, გააკეთებ და 30% კი შეიძლება 10%-იც არ გამოგივიდეს. ავტოიმპორტიორი კომპანია. ხალხი უყრი შრომას ადამიანს. ავტოიმპორტიორი კომპანია ვარ. ხალხო მანქანები ჩამოყავს შეიძლება მარკეტინგულად ჩვენთვის არ ამონგებიანია ამის თქმა, მაგრამ სანამ ჩამოყვანას დააპირებთ, ცოტა დავეხმაროთ ქართულ ბაზარს და გადახედეთ საქართველოში, იქნებ იგივე ფაში ყიდულობთ, რაც ჩამოყვანაა და თუ ვერ ყიდულობთ, მოგზანდით ჩვენ ჩამოყვანას. იქნებ არგეთ ლოდინად და წვალება სიტყვაზე. მე პირადად მე მქონია ეგეთი შემთხვევა, არა ერთი სხვათა შორის, რომ აქვე უპოვია ადამიანს, მართლა კარგი მანქანა, მისაღებ ფასში ისეთ ფაში რომ ლოდინად და გამოწერად არ უღირდა ის მანქანა. კი, მეც მქონია. გადაიხადა თანხა, დაჯდა გამზადებულ მანქანაზე, გაუფრთხილდა ნერვებს და გაუფრთხილდა დროს და მეც ამაში მირჩევია ის რომ გადმოუგზავნია ვინკოდი შემიმოწმებია რომ ყიდულობს თუ არა კარგ მანქანას. და მქონია ესეთი შემთხვევა და რა პრობლემაა ეს მქონია და სხვათა შორის ურჩიეკიდეს რომ აქ ერჩივნა ყიდო მქონია ბაზარი ძალიან გაჯერებულია მანქანით ვიღაცას ეჩქარება ვიღაცა თვითღირებულებაზე უფრო იაფად ყიდის და რატო არ უნდა დაეხმარო დამკვეთს რა თქმა უნდა დამკვეთს და ჩვენ ქართველ დილერს რომელიც წვალობს და თუნდაც ჩვენი კომპანიით არ ყავდა ჩამოყვანილი ჩვენი რუსთავის ბაზარი სულ სხაფავს ამით მაინც მივეხმაროთ ჩვენ და თუ მაგალითად დამკვეთი კმაყოფილი ვერ დატოვე იქ იაფად მოგებული მანქანით აქ კარგი მანქანა ნაყიდი მანქანით მაინც დატოვე კმაყოფილი და იმიტომ რომ ის აუცილებლად ისევ შენ მოგიბრუნდება იმ მანქანას ადრე თუ გვიან გამოცვლის და თუ შეხვედრიათ ეხლა მოდაში შემოვიდა რეკლამები არაერთმა ავტოიმპორტიორმა კომპანიამ გააკეთა საქართველოში ეს მანქანა $25,000 ჩვენავ მანქანას $13,000 ჩამოვიყვა საქართველოში ის 25 თან ძვირიან მანქანებზეა საუბარი რომ ერთი ფარი რომ $1000 და $1500 ის საქართველოში რომ ის 25 ღირს ის ღირს გამზადებული 25 და შენ რო 13-ად დამტრეული და დალეწილი რო ჩამოყავს და იმას კიდე გააკეთება უნდა ეს რატო არ არის რეკლამაში ეგეთი ძვირიანი მანქანის ნაწილს ანიშოვი და ანგარა ივარგებს ხო აი რამდენად კარგს მოიგებს უღირს დამკვეთს აი ზოგი ისეთი დამკვეთია საერთოდ ხელოსანს არ იცნობს ხელოსნისთვის ეგრეთ წოდებული არიფია შეიძლება მოთხოვდეს რაღაცაში ასე რომ ჯობია დავეხმაროთ რეალურად და სამართლიანად დამკვეთებს იყოს აქ ნაყიდი მანქანა და გადაუმოწმოთ არ მოვერიდოთ იმას რახან ჩვენთან არ ყიდულობს იმიტომ რომ ის ისევ მოგიბრუნდებათ უკან ელემენტარული ანუ უბრალოდ მოვატყუებთ ხალხს ანუ ყველა კომპანიაზე კიდევ ერთხელ არ მაქვს საუბარი ძალიან ბევრ კომპანიას კარგი რეკლამებია მეც მომწონებია და თავიდან ბოლომდე მიყურებია რეკლამისთვის მაგრამ ელემენტარული ვისაც ეს ეხება კონკრეტულად რაზეც საუბრობთ ეს ხრიკი ნუ ადებთ პოსტებს არარეალურ ფასებში და გაწყრიალებული მანქანას ან დააწერო ეს მანქანა არის ან დაზიანებული სურათი დადე ან ხოლმე მოდელი დაზიანებით ასეთი იყო და ასეთი შეიძინე მცირე დაზიანებით ამ ფაში დაზიანებით იყო და გაბრიალებული დასრულა ესე ჩვენოთ კი ბატონო მოკლედ მეგობრებო დღეს ამ ხრიკზე მინდოდა მესაუბრა ავტოიმპორტიორი კომპანიების, რომელიც გთავაზობენ ბანერს და პოსტებს გალამაზებული, გაბრიალებული მანქანით და დაზიანებული ფასს აწერენ ქვემოთ. ამიტომ თუ თქვენ გაინტერესებთ კიდევ უამრავი ხრიკი, რომ თქვენ არ შეხვიდეთ შეცდომაში, აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი არხი და ასევე ძალიან მაინტერესებს თუ რაიმე ხრიკი გადაგხდათ თქვენ პირადად თავს რაც ავტოიმპორტიორმა კომპანიამ გაგიკეთათ, აუცილებლად დაგვიწერეთ კომენტარებში და ჩვენ ამ თემაზეც ვისაუბრებთ შემდეგ გადაცემაში. გამოწერა კი აუცილებლად არ დაგავიწყდეთ. ბიჭებო, დღეს გაჩვენებთ რა მანქანაზე მაქვს შეკვეთა, ეს არის Jeep Wrangler Rubicon 2014 წლის 2.8 დიზელი 158,000 გარბენით ოთხკარიანი ვერსია. ოთხკარიანი ვერსია. და წითელი ფერი. წითელი ფერი, კი. არის ძალიან კარგი მანქანა. ეს არის 2.8 საუკეთესო დიზელი და 6 სიჩქარიანი Mercedes-ის კლასიკური ავტომატიკა. საუკეთესო კომბინაცია, იდეალური კომბინაცია. გარბენი რა გვაქვს? გარბენი აქვს 158,000 კილომეტრი, რა თქმა უნდა და დაზიანებებს ნახოთ რა დაზიანებები აქვს. ესე იგი მანქანას აქვს 3 ნაჭერი აქვს შეცვლილი ან შეღებილი. ну, არაფერი, 3 ნაჭერი, საკმაოდ მისაღები არის. Wrangler-ისთვის შეიძლება. Wrangler-ისთვის ხო, შეიძლება მიემატოს კიდეც off-road-ზე. იქ გამორიცხული დიზელი კარგია ქართველი მომხმარებლებისთვის, იქიდან გამომდინარე, რომ ბენზინი ამერიკიდანაც ჩამოყავს და დიზელი იქ არ არის და
აი ვისაც off-road-ი უყვარს, off-road-ისთვის დიზელი სხვათა შორის ორივე კარგი არის. ორივე კარგი არის, 2 და 8 დიზელის კარგი და 3 და 6 ბენზინის კარგი. ორივე კარგი, უბრალოდ წვაში არის სხვაობა. დიზელი წავს 14 litrამდე ქალაქში და ბენზინი წავს თუ სწორად მახსოვს 18 litrამდე, ალბათ 17-18 ლიტრი ბენზინი. 2018 წლამდე არის 6 ჩხარიანი კოლოფით, Mercedes-ის კოლოფით, გადაცემათა კოლოფით. 2000 კი, ბენზინის და დიზელის ორივე. 2018 წლიდან უკვე ხდება გადაცემათა კოლოფი ZF-ი, ეგრეთ წოდებული საუკეთესო გადაცემათა კოლოფი რუიანი სიჩქარე. ანუ თამამად შეგიძლიათ შეიძინოთ Rubicon-ი, Jeep Wrangler-ი ზოგადად, ყველანაირად კარგი მანქანა არის. ვისაც off-road-ი უყვარს განსაკუთრებით. ერთს გავუსმენ ხას ვის off-road-ზე გამოცდილია, დამეთანხმება რომ off-road-ისთვის დიზელი უკეთესია, დიზელის რავზე მომუშავე ავტომობილი, ვიდრე ბენზინი. კი, თორქი, ანუ მეტი აქვს, ძალა მეტი აქვს ზოგადად. კი, და უფრო კარგად. გამძლეობაც არანაკლები. კი, 3.6 ძალიან კაია, 3.6-ის. ერთადერთი მინუსად შეიძლება ჩაითვალოს ამ მანქანის ხმის იზოლაცია, რატომღაც მე გართულება მაქვს საერთოდ ზოგადად მანქანებზე. კი, შენ ყველა მანქანაზე მაგას ამბობ, მაგრამ Wrangler-ს რო ყიდულობ, ალბათ მაგას ამბობ. მაგრამ მაგის პრობლემის მოგვარება შეიძლება. დღესდღეობით არ არის მაგის პრობლემა, თუმცა მაინც ამ მანქანას იყენებენ off-road-ისთვის იზოლაციაზე აღარ დარდოთ შემომიშა. ვის ადარდებს Wrangler-ის და Rubicon-ის იზოლაცია? მიშა თავარი არ გითქვია, ფასი გითხარი საქართველოსამდე რა ჯდება ეს ავტომობილი. ეს ავტომობილი საქართველოსამდე ჯდება $12,350. ძალიან კარგი ფასია. შვენიერი, ძალიან იმედია, კარგი ავტომობილი გამოდგება და აი ხელიდან გასაშვები მანქანა არ არის. წარმატება მომხმარებელს. ხიზან, შენ რაზე თამაშობ დღეს? გაგეცინება და კიანიროზე ტრადიციულად. ხიზან და კიანიროლოგი ხარ შენ? მოწამლა ხალხი ნიროთი. მომიწია, ძალიან დიდი მოთხოვნა მოდელებზე და შესაბამისად კონკურენციაც გაიზარდა და ფასიც გაიზარდა ამასთან ერთად. რა თქმა უნდა. კონკრეტულად ეს მოდელი, რომელიც დღეს შევარჩიე ჩვენი დამკვეთისთვის, არის 22 წლიანი, უკვე რესტაილინგი, დატენვადი AX-ი. დაზიანება აქვს უკანა მხარეს მიღებული. გარბენი აქვს 71,000 მილი, ნაწილები, რაც უკან მოხსნილია, აგერ მოყვება ყველაფერი უკანულადია საბარგულში, კი. თავი დამტენით, ბამპერით და ნიჟარა შესულია, რასატყო. ნიჟარა შეიძლება იყოს ოდნავ გამოსაჭიმი, ასე კორექტირებელი დიდი არაფერი. ხო, დიდი არაფერი, აი ძალიან მცირე, სუბუქად არის, კი ბატონო. ვეთამაშებით ამ მანქანას 8.5-მდე, რაც ამ მოდელისთვის ძალიან კარგი ფასია. უკვე 7,300. კი. ის ახალი მოდელის ფასია. არის pure sale-ი, რაც ძალიან კაია, იმიტომ რომ გამოტანებაზეა. რა ვნახოთ რამხელაზე ავა აუქციონამდე. და როგორ წავა მიმდინარეობაში, ესე ვთქვათ, აუქციონი. იმედია მოვიგებთ, რა ვნახოთ. იმედია მოვიგებთ, იმიტომ რომ კიანიროს ფასი ძალიან გაზრდილია, მოთხოვნა გამომდინარე. ტენდენცია არის ესეთი, რომ პრიუსები ხო ჩაანაცვლეს Fusion-მა. Fusion-ები. ერთადერთი დაზიანება აქვს თან. ესაც უნდა აღენიშნოს. Miro ანაცვლებს Fusion-ს ისე მიდის საქმე. თუმცა დატენვად ვერსიას იშვიათად იკვეთავენ, მაგრამ ჩემი პირადი აზრია, რომ დატენვადის ვერსიაში Z10-ის გადახდა არხის. იმდენად ეკონომიურია ეს ისედაც, რომ Z10-ის გადახდა არხის. არც იმხელა რეინჯი რა 50 შეიძლება ეწეროს, მაგრამ 40 გადის როგორც ვიცი. კილომეტრზე მეც ვერ გაივლის. შვენიერი ავტომობილია, წარმატებები ჩვენს მოხარებლებს. ძალიან კარგი. შენ რას გვეთხოვება? დღეს მე ვთამაშობ Mercedes CL-ზე, ეს არის 35 AMG ფორმატიკი. მანქანას აქვს სუფთა კარტფაქსი, მხოლოდ ეს ერთი დაზიანება უფიქსირდება 31,000 მილი გარბენი და დაზიანება აქვს წინა მარცხენა ფრთაზე და მძღოლის კარებზე. იქოქება დადის სტატუსით არის მანქანას ჩაუტარდა ძალიან კარგი სერვისები, რომელიც კარტფაქსს მოგვიჩვენა, airbag გაუხსნელია და ამ მანქანას ვეთამაშებით $19,000-მდე. მე ვფიქრობ, საკმაოდ კარგი შანსი გვექნება მოსაწყობად. და ვიზუალურადაც ბევრი არაფერი არ ჭირს. ხო, ორი ნაჭერი დეტალი უნდა, ხო, შეიძლება არ იქნება, საბურავით სწორად დგას დაზიანების ადგილას, თან გამოტანებაზე ხავს გამყიდველს, სადაზღვევო კომპანია გამყიდველი, ასე რომ
ველოდებით როდის გამოვა ეს მანქანა, რომ დიდი იმედი გვაქვს, რომ მოხსნით დაახლოებით $19,000. ძალიან კარგი ვერსია არის და წარმატებები ჩვენ წარმატებები მომხმარებელს კი ბატონო, წარმატებები ჩვენ დამკვეთებს. ეს იყო TL Time-ი, ჩვენ კი ვართ TL Group-ი, ჩამოყავს ავტომობილები ამერიკიდან და სამხრეთ კორეიდან. ისევ და ისევ ვიმყოფებით Drunk Teddy-ში, აუცილებლად მოგზავნდით და დააგემოვნეთ Teddy-ს საფირმო კანჭი და პრემიუმ ხარისხის ლუდიც, რა თქმა უნდა. თქვენ კი აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი არხი და დაგვიწერეთ კომენტარებში, რა თემებზე გსურთ რომ იყოს შემდეგი გადაცემა.